ქალბატონ ნესტან, თემატურია და საუბარი აუცილებლად უნდა დავიწყოთ დღეს თბილისის სააპელაციო სასამართლო ადამიანის უფლებათა ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის ადმინისტრაციული სარჩელის განხილვას დაუბრუნდა. ეს სარჩელი 2017 წლიდან განიხილება თბილისის მერიისა და წყლის გამანაწილებელი კომპანიის წინააღმდეგ. მაყურებლისთვის უფრო ცხადი რომ გახდეს, საუბარი დავიწყოთ სწორედ ამ სარჩელის შინაარსით და დღეს რა რეალობაა, რა გამოიკვეთა პროცესზე. Დიახ, ადამიანის უფლებათა ცენტრი და მისი აღმასრულებელი დირექტორი ალექსანდრე ცქიტიშვილი 2017 წლიდან მიმდინარეობს დავა სარჩელთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ალექსანდრე ცქიტიშვილის შვილის, ცოდნე ცქიტიშვილის გარდაცვალების ფაქტს თბილისის ზღვაზე, ეგრეთ წოდებული ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორიაზე. Სამწუხაროდ, ძალიან სამწუხარო არის თბილისის მერიის პოზიცია ამ სასამართლო პროცესებზე. სასარჩელო მოთხოვნას წარმოადგენდა უსაფრთხოების ნორმების დაუცველობიდან გამომდინარე გარკვეული ბანერების განთავსება, სადაც იქნებოდა მითითება თბილისის ზღვაზე, აი, სიცოცხლისათვის საშიში უბნების შესახებ, ასევე რა თქმა უნდა, გაფრთხილება, გამაფრთხილებელი ბანერები იქნებოდა განთავსებული და შემოსაზღვრული ეს ტერიტორია, რადგან დაცული ყოფილიყო აი ახალგაზრდების სიცოცხლე, რომლებიც აი ამ ტერიტორიაზე ხვდებოდნენ, ისე რომ არანაირი ბანერი მათ გარკვეული მითითებით, რომ იქ ბანაობა აკრძალული იყო, არ ხვდებოდათ. როგორც უკვე აღნიშნა, 2017 წლიდან მიმართეთ სასამართლოს, იმდროინდა დღემდე გრძელდება ეს დავები. რაოდენ ირონიულიც არ უნდა იყოს თბილისის საქალაქო სასამართლომ, როდესაც დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა ბანერების განთავსებასთან დაკავშირებით, ასევე შემოსაზღვრასთან დაკავშირებით, თბილისის მერიამ ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრა სააპელაციო წესით. Და დღეს სწორედ აი ამ საჩივრის განხილვის ეტაპი იყო, მათ შორის ჩვენ მხარესაც ჰქონდა გასაჩივრებული ეს გადაწყვეტილება ნაწილობრივ ზიანის ანაზღაურების ნაწილში, ვინაიდან თვლიდით, რომ აუცილებელი არის იგრძნობ პასუხისმგებლობა როგორც თბილისის მერიამ, ასევე GVP-მ და მათ მოუწიოთ გარკვეული ფინანსური გადასახადის დაკისრებაც, მით უფრო რომ ალექსანდრე ცხიტიშვილის განზრახვა ამასთან დაკავშირებით არის შემდეგი, რომ თბილისის ტერიტორიაზე მოეწყოს პარკურ პარკი ცოდნე ცხიტიშვილის სახელობის და ჩვენ ამას მორიგების კუთხით არაერთხელ თავაზობდით თბილისის მერიას. ქალბატონ ნესტან, მორალური ზიანის დაკავშირებით. დიახ, მორალური ზიანის დაკისრების ანაზღაურების საკითხზე დაიწყეთ საუბარი. თქვენ მრავალი წელი დაგჭირდათ, მრავალწლიანი ბრძოლა, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე თბილისის წყალსაცავის ეგრეთ წოდებული ჩანჩქერის მიმდებარედ, სადაც არაერთი ტრაგედია დატრიალდა და რომელიც სიკვდილის ზონად არის წოდებული სამწუხაროდ, აქ დამონტაჟებული იყო გამაფრთხილებელი ამგზავრი ნიშნები ტერიტორიაზე. რაც ხება ასევე სარჩელი ითვალისწინებს მორალური ზიანის დაკისრების ანაზღაურების ნაწილს, აი ამ საკითხის მნიშვნელობაზე რომ გვითხრათ, რატომ არის მსგავსი დავების დროს სწორედ მორალური ზიანის ანაზღაურების საკითხის მხედველობაში მიღებაც? დიახ, ორივე კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი, გამაფრთხილებელი ბანერების განთავსება არის აუცილებელი, ვინაიდან ახალგაზრდებს მივაწოდოთ ინფორმაცია და არამარტო ახალგაზრდებს, მოსახლეობას ჰქონდეს ინფორმაცია საფრთხეშემცველი ტერიტორიის შესახებ. რაც შეეხება მორალურ ზიანის ანაზღაურებას, ამას რა თქმა უნდა პრინციპული მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ აუცილებელია მხარემ გაითავისოს პასუხისმგებლობის არსებობა, მათ შორის ფინანსური კუთხითაც, როდესაც მათ გარკვეული გადასახადის გადახდა მოუწევთ. მით უფრო რომ როდესაც გავითვალისწინებთ დღევანდელ პროცესზე თბილისის მერიას ჰქონდა შემდეგი პოზიცია, რომ არ არსებობს საკანონმდებლო ნორმა, რომელიც თითქოს და მათ დააკისრებთ უსაფრთხოების ნორმების დაცვას, გარკვეული იქნება ეს ბანერების განთავსება, გამაფრთხილებელი ნიშნები და ასე შემდეგ, და თვლიან, რომ არ გააჩნია თბილისის მერიას ამისი ვალდებულება და ჩემთვის ეს ნამდვილად ირონიული იყო დღეს მათი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, როდესაც მოვისმინეთ. მით უფრო რომ კანონმდებლობა ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ პირდაპირ ითვალისწინებს, რომ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ უნდა განახორციელოს მოსახლეობასთან ერთად ყველა ის ქმედება, რომელიც კანონით არ არის აკრძალული და მოსახლეობისათვის არის საჭირო. მით უფრო რომ საერთაშორისო პრაქტიკას ეს თუ გავითვალისწინებთ, სწორედ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია გამოდის ის პასუხისმგებელი პირი,
რომელიც ვალდებულია იზრუნოს საკუთარი მოსახლეობის უსაფრთხოებას. თუმცა დღეს სხვა რეალობას ვიღებთ. დიახ, პასუხისმგებლობის ნაწილზე დაიწყეთ საუბარი და ყოველი სამწუხარო დარაერთი მსგავსი ტრაგედია გვახსენდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის ბათუმშიც მომხდარი ტრაგედიები, როდესაც პასუხისმგებლობის საკითხზე საუბრობს მოსახლეობა, სამოქალაქო სექტორი, თუმცა პრაქტიკაში როგორ ნაწილდება ეს პასუხისმგებლობა, როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური ეს საკითხიც, რომ მიმოვიხილოთ სწორედ იმ ტრაგიკული მაგალითებით, რაც გვაქვს და რაც დაგვიგროვდა წლების განმავლობაში. სამწუხაროდ რეაგირება იწყება უკვე მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით, როდესაც თუნდაც საზოგადოებას საუბრობთ ამაზე, მიმართავთ ადმინისტრაციულ ორგანოებს, მოვითხოვთ გარკვეულ წინადადგმების განხორციელებას, მაგრამ სამწუხაროდ გადის გარკვეული დრო და ჩვენ ისე ვიღებთ გარკვეულ მოქმედებას. ერთი არის, რომ კანონი უნდა იყოს სრულყოფილი და ყველა შემთხვევაზე მორგებული, ასე რომ ვთქვათ, და ამსახავი, თუმცა ერთია, რომ კანონი გვაქვს და მეორე არის, რომ არ სრულდება რეალობაში ეს კანონმდებლობა. იგივე თუ ჩვენ ვაკის პარკის შემთხვევას გავითვალისწინებთ, აქ მარტო კანონმდებლობის არსებობაზე ვერ ვისაუბრებთ, მაშინ როდესაც ფურცლებზე ყველაფერი თითქოს დაწესრიგში იყო, ყველაფერი გამართული იყო, მაგრამ რეალურად არაფერი არ იყო ის გაკეთებული, რაც ჰქონდათ ასახული წერილობით, ხომ? ამდენად ეს ორივე სფერო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი კანონმდებლობა ქონდეს სრულყოფილი და გათვლილი ასეთ შემთხვევებზე და მეორე ეს არის ის, რომ რეალობაში სრულყოფილად ხორციელდებოდეს პრაქტიკული მუშაობა იმ ორგანოების, რომლებსაც ევალებათ უსაფრთხოების ნორმების დაცვა. მაგრამ ჩვენ თუ მივიღებთ იმ სურათს, რომ ეს ადმინისტრაციული ორგანოები თბილისის მერია იქნება თუ სხვა ქალაქების მუნიციპალიტეტები, ასეთ შემთხვევაში და პოზიცია ექნებათ ის, რომ არ არის მათი ვალდებულებას თქმედების განხორციელება, ჩვენ სამწუხაროდ კიდევ არაერთ ასეთ საგადისწერო შემთხვევას მივიღებთ. ქალბატონო ნესტან, ასევე საინტერესოა მსგავსი შემთხვევების დროს რა მუხლებით იწყება გამოძიება და შემდეგ როგორ გრძელდება ეს საქმეები, რა მუხლებით, როგორც ცნობილია, ამ ეტაპისთვის გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 240-ე და 240 პრიმა მუხლების მიხედვით, დაკავებულია 9 პირი, რომ შეაფასოთ ერთგვარად სამართლებრივი კუთხით და რა მოლოდინები გაქვთ საქმესთან დაკავშირებით. აუცილებლად უნდა შევეხო წინა შემთხვევებს, მათ შორის ალექსანდრე ტკიტიშვილის შვილის საქმესთან დაკავშირებით წარმოებს სისხლის სამართლის საქმეს, როდესაც მუხლი აქამდე ძალიან პრაქტიკაში დამკვიდრებული იყო, რომ იწყებოდა სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით, რომელიც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობდა და რეალურად შემთხვევას არაფერი საერთო არ ჰქონდა თვითმკვლელობასთან. და სასამართლო პროცესებზე ჩვენ საწინააღმდეგო ცდილობენ ეს გამოიყენონ, რომ თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლი ხლით იყო დაწყებული და არავით ბრალეულობა არ იყო გამოკვეთილი. აქ იმასაც აღნიშნავთ, რომ როდესაც 115 მუხლით იწყებოდა საქმის წარმოება, მიმდინარეობდა მხოლოდ ამ კუთხით, ასე რომ ვთქვათ, ანუ ვინმე ხომარ მოახდინა გარკვეული ზემოქმედება და თვითმკვლელობამდე მიყვანოს ხომ არ ჰქონდა ადგილი, მაგრამ არც ერთი საგამოძიებო მოქმედება არ ტარდებოდა იმ კუთხით, ჰქონდა თუ არა უსაფრთხოების ნორმების დაუცველობას ან რომელიმე ადმინისტრაციული ორგანოების გულგრილობას კონკრეტულ შემთხვევაში. ამ კუთხით არაფერი არ კეთდებოდა. დღევანდელ შემთხვევას ოდნავ განსხვავებული ხასიათი აქვს, როდესაც საზოგადოების ერთგვარი ზეწოლით, ასეთი ერთად წარდგენილი პოზიციით და აქტიურობამ გამოიწვია ის, რომ იძულებული იყვნენ გარკვეული ნაბიჯები სასწრაფოდ გადაედგათ, თუმცა ვფიქრობ, რომ ესეც არ არის საგმარისი, მაშინ როდესაც გარკვეულწილად ქვედარგოლების გამოვლენით იწყება საქმე. და აუცილებლად გამოძიებამ პასუხი უნდა გასცეს საზოგადოებისთვის ნათლად, რამდენად მიუძღვის ბრალი ამ 9 პირს, არის მათი ბრალეულობა თუ ეს არის მხოლოდ მოჩვენებითად გამოვლენილი პირები, რომლებიც გადაფარონ, ასე რომ ვთქვათ, საზოგადოების აქტიურობა.
ქალბატონო ნესტან, ასევე საინტერესოა ერთგვარი გარემოება და გამოხმაურებები, თავდაპირველი გამოხმაურებები, როდესაც 13 ოქტომბერს გაჟღერდა გულისხმობ საქართველოს პარლამენტის დეპუტატის, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარის გიორგი ამილახვარის გამოხმაურებას, რომელმაც აღნიშნა, რომ არასრულწლოვანი მეთვალყურის გარეშე არ უნდა გადაადგილდებოდეს, შემდეგში ბოდიში მოიხადა ამ განცხადებისთვის და ასევე განათლების სამინისტროდან, როდესაც ცნობილი გახდა ამ ტრაგიკული შემთხვევის შესახებ, განათლების სამინისტროდან ასევე გააკეთა განცხადება, რომ ბავშვები წასული იყვნენ, არ ესწრებოდნენ საგაკვეთილო პროცესებს. მსგავსი განცხადებები რაზე მეტყველებს და ამ შემთხვევაშიც შესაძლოა ეს იყოს ამ არსებული სისტემური პრობლემების ნაწილი, როდესაც ერთგვარად ბრალეულობის გადატანა თითქოს ხდებოდა სწორედ ბავშვებზე. დიახ, ძალიან დიდი სირცხვილია ჯერ ასეთი განცხადებების გაკეთება და შემდეგ ბოდიშის მოხდა რომ უწევთ. თუმცა მე ვთვლი, რომ ბოდიში უკვე ვეღარ გადაფარავს ამ განცხადებებს. აუცილებელია გარკვეული და დამპირების პოლიტიკური პასუხისმგებლობა გებოდეს დღის წესრიგში, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ხედავთ, ასეთი საკითხები არ არის დაყენებული. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ბავშვების მიერ რა დარღვევა იყო ჩადენილი, მაშინ როდესაც თვითონ სახელმწიფო სტრუქტურების მიერ აი ესეც დანაშაულს აქვს ადგილი. ბავშვები იქ თამაშობდნენ, ვაკის პარკი არის განკუთვნილი ახალგაზრდობისთვის და ზარზეიმით გახსნა სწორედ ამას ემსახურებოდა. და რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა ასეთი განცხადებების გაკეთება და აუცილებელი არის, რომ არ ხდებოდეს, არ რჩებოდეს რეაგირების გარეშე ეს განცხადებები. ქალბატონო ნესტან, ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ, გასული დღეების განმავლობაში არაერთხელ გაიმართა აქცია კალაძის გადადგომის მოთხოვნით, ერთგვარად პოლიტიკური პასუხისმგებლობის შესახსენებლად, ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი ერთობის, სოლიდარობის, პროტესტის მნიშვნელობა მსგავსი ტრაგედიების ფონზე რა შეიძლება მოიტანოს, როდესაც პასუხისმგებლობის საკითხი კვლავ ბუნდოვანი რჩება ერთგვარად? ამ ეტაპზე ამაზე საუბარი ცოტა რთულია, ვფიქრობ, რომ გამოძიება უნდა იმუშაოს გამჭვირვალედ, საზოგადოებას მიაწოდოს ყველა ხელთარსებული ინფორმაცია, გამომდინარე საზოგადოებისთვის დიდი ინტერესიდან გამომდინარე. თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, აუცილებელია პასუხი გაეცეს თუ რომელი სტრუქტურები იყვნენ ქართული ამ სამუშაოების შესრულებაზე და როდესაც აქ საუბარია უკვე მერიაში სისტემურ პრობლემებზე, როდესაც აი ესეთ სამუშაოებს იბარებენ ისე, რომ არანაირი შემოწმებითი სამუშაოები იქ არ ტარდება, რა თქმა უნდა, ორგვარი პასუხისმგებლობაზე უნდა იყოს საუბარი: ერთი, სამართლებრივი პასუხისმგებლობა და გამოძიება სრულყოფილად უნდა წარიმართოს, მაგრამ აუცილებელია, ვისაუბროთ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე, გარკვეულწილად ვთვლი ნამდვილად და ადამიანის უფლებათა ცენტრიც მიიჩნევს, რომ უნდა დადგეს პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხიც თბილისის მუნიციპალიტეტის მერის მიმართ.